ფეხბურთის ფედერაცია ბოდიშს სიხდის, თუმცა ერთი დღის დაგვიანებით და მხოლოდ პრეზიდენტის მოადგილის სახელით. ალექსანდრე იაშვილის განცხადება ფედერაციის ვებგვერდზე გავრცელდა. ვიცე-პრეზიდენტი მომხდარის მიზეზად ადამიანურ შეცდომას ასახელებს და პასუხისმგებლობას თვითონ იღებს. გულშემატკივრები კი სრულ პასუხისმგებლობას ფეხბურთის ფედერაციას აკისრებენ და პრეზიდენტის გადადგომას მოითხოვენ. ლევან კობიაშვილის განმარტება ამდრომდე არ გაუკეთებია. Წავედ დისკუსია მას შემდეგ დაიწყო, რაც გაირკვა, რომ საქართველოს ნაკრები მარტში გადამწყვეტ მატჩში ხვიჩა კვარაცხელიას გარეშე ითამაშებს. Მან შესარჩევ ეტაპზე ზედიზედ მესამე ყვითელი ბარათი მიიღო, რამაც მომდევნო თამაში დისკვალიფიკაცია გამოიწვია. Საკმარისია თუ არა ფეხბურთის ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტის ბოდიში? Რადი წვერავა, მოგვიყვება დეტალებს ისმენთ რატი. Bodiși eronului nakrebis gulshematkirobistvis sakmarisi nanduad ar aris samis miuhedavad ukve gaaktivura kartulma otsnebam trollbotebi da aseve aktivistebi isini mat daiqes Levan Kobiashvilis aktivurad datsva socialur kselshi sadats gamochta statusebis akhelzodobit solidaroba Levan Kobiashvilis martveli partiis aktivistebi ამბობენ, რომ კობიაშვილმა, ვეტერანმა ფეხბურთელმა, არ უნდა დატოვოს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტის პოსტი და მას, ვისაც სურს, რომ დატოვოს კობიაშვილმა ეს პოსტი, არის ქართული სპორტის მტერი. Რაც ეხება ფეხბურთის ფედერაციის ოფიციალურ პოზიციას, უკვე მეორე განცხადება ვიხილეთ ფედერაციისგან, რომელიც ეკუთვნის ამ შემთხვევაში ალექსანდრე იაშვილს, ვიცე-პრეზიდენტს. Მან საკუთარ თავზე აიღო პასუხისმგებლობა, როგორც სანაკრებო მიმართულების ხელმძღვანელმა და გადაწყდა, რომ ეს იყო ადამიანური შეცდომა და კონკრეტული პირის მიერ დაშვებული შეცდომა, რომელმაც შეცდომაში შეიყვანა მთლიანად ფედერაცია რეგლამენტთან დაკავშირებით. Ძალიან სამწუხაროა, რომ ჩვენი გუნდის ერთ-ერთი წევრის მიერ ეროვნული ნაკრების შეცდომაში იქნა შეყვანილი არსებულ რეგულაციასთან დაკავშირებით, რაც თავისთავად დაუშვებელია. 21 მარტს მოედანზე ხვიჩას არ ყოფნა დიდი დანაკლისია გუნდისთვის, ფედერაციისთვის და თითოეული ჩვენგანისთვის. მიუხედავად ეროვნული ნაკრების მენეჯმენტის თავდაუზოგავი შრომისა, კონკრეტული პირის მიერ დაშვებულ იქნა ძალიან დასანანი ადამიანური შეცდომა, რისთვისაც მთელი გუნდის სახელით ვიხდი ბოდიშს და მე, როგორც სანაკრებო მიმართულების ხელმძღვანელი, პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე ვიღებ. Ჯერა ჩვენი გუნდის ერთიანობის, მისი ძალის და მწამს, რომ აუცილებლად დავამარცხებთ ლუქსემბურგის ნაკრებს გავალთ პლეიოფის ფინალში, სადაც სანუკვარ ოცნებას უკვე ხვიჩასთან ერთად შევეჭიდებით და ავიხდენთ. გულშემატკივრები მოითხოვენ ლევან კობიაშვილის გადადგომას, თავად ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი კი დუმილს ინარჩუნებს და ამ დრომდე არ გაუკეთებია კომენტარი. დღეს ხვიჩა კვარაცხელიას გარშემო განვითარებულ მოვლენებზე და იმ ფაქტზე, რომ ის გამოტოვებს მარტში დაგეგმილ შეხვედრას ლუქსემბურგის წინააღმდეგ, კითხე თბილისის მერს კახა კალაძემ განაცხადა, რომ ხვიჩა კვარაცხელია ნამდვილად დიდი დანაკლისი იქნება ეროვნული ნაკრებისთვის, თუმცა პრობლემა ეს არ უნდა იყოს ეროვნული ნაკრებისთვის და მათ უნდა შეძლონ გამარჯობა ლუქსემბურგის წინააღმდეგ. ფეხბურთში ყველაფერი ხდება. ფეხბურთი მაგიტოა საინტერესო, რომ ასეთი რაღაცები ხდება. Კვარა, რა თქმა უნდა, დიდი დანაკლისი იქნება ჩვენი ნაკრებისთვის. ის არის ლიდერი გუნდში, ერთ-ერთი წამყვანი ფეხბურთელია, მსოფლიო დონის ვარსკვლავია. თუმცა ფეხბურთს არ თამაშობს მხოლოდ ერთი ფეხბურთელი. Თამაშობს 11 მინდორზე, 11 კაცი და მიუხედავად იმისა, რომ კვარა ვერ დაეხმარება ნაკრებს, საქართველოს ეროვნულმა ნაკრებმა, ჩვენმა ბიჭებმა ყველაფერი უნდა გააკეთონ იმისთვის, რომ აღნიშნული შეხვედრა წარმატებით ჩაატარონ. ეროვნული ნაკრების თამაშები 2023 წელს უკვე დასრულებულია, მომდევნო სეზონიდან უკვე დაიწყება თამაშები, ანუ 2024 წლიდან, და საქართველოს ეროვნულ ნაკრებს ელოდება უმნიშვნელოვანესი მატჩი პლეიოფებში, მათ შორის პირველი თამაში ნახევარფინალში გაიმართება ლუქსემბურგთან, სადაც ჩვენ არ გვეყოლება, ჩვენ ნაკრებს არ ეყოლება ხვიჩა კვარაცხელია გუნდის უპირობო ლიდერი. თუმცა როგორც ჩანს, ფედერაციაში აქვთ იმის იმედი, რომ ხვიჩა კვარაცხელიას ყოფნის მიუხედავად საქართველოს ნაკრების მოთამაშები შეძლებენ ლუქსემბურგის დამარცხებას და შემდეგ უკვე ფინალში გადასვლას, სადაც ჯერჯერობით უცნობია ვინ შეიძლება იყოს ჩვენი მეტოქე, მაგრამ ფაქტია, რომ გამარჯვების შემთხვევაში თავდაპირველად ლუქსემბურგთან ფინალში ჩვენ უკვე გვეყოლება ხვიჩა კვარაცხელია.